თავისუფალი უნივერსიტეტისა და აგრარული უმაღლესი სასწავლებლის ადმინისტრაცია ოკუპაციის დღეებთან დაკავშირებით რამდენიმე ღონისძიებას ჩაატარებს. ამ გეგმების შესახებ დღეს პრაიმტაიმის პრეს კლუბში საუბრობდნენ. ცოტა ხანში რუსეთის საელჩოსთან აქცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში კონფერენცია გამართება. დღის ბოლოს რიყეზე კონცერტიც იგეგმება. ღონისძიებას უერთდება ფონდი წითელი კარპაჩო, რომელიც სამი წელია უკვე ამ დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებების ორგანიზატორია. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამას უერთდებით წიგნით „გმირი“, წიგნი ასევე გავაკეთეთ „მოპარული ისტორია“, გამოფენით, რომელიც გმირის შვილებმა შექმნეს გიაბუღაძის ხელმძღვანელობით და ყველაფრით რაც კი გავუკეთებ და მე ვფიქრობ, რომ ეს არის დღე, როდესაც მთელი საქართველო ერთიანი უნდა იყოს იმაში, იმის წინააღმდეგ, რაც წლების განმავლობაში, საუკუნეების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში ხდებოდა. ჩვენ თანამშრომლები წაიკითხავენ მოხსენებებს, ჩვენ ექსკლუზიურად, ესე იგი, დაკავშირებული ვართ 25 თებერვალთან, იმითი რომ ბიბლიოთეკა არის ერთადერთი დაწესებულება, რომელსაც 31 წელს მიანიჭეს 25 თებერვლის სახელით. ბიბლიოთეკაში მრავალი დოკუმენტი ინახება, ერთ-ერთი ყველაზე სრული კოლექცია არსებობს 25 თებერვლის ცხოვრების ამსახველი.